უკეთესი მომავლის დაპირება წინა საარჩევნო კამპანიის შემადგენელი და სრულიად ლეგიტიმური ნაწილია. მაგრამ მომავალი შორია და ბუნდოვანი. ადამიანები კი აწყოში ცხოვრობენ. ამიტომაც პოლიტიკური პარტიები ამორჩეულთა გულის მოგებას ხშირად რთულად აღსაქმელი თეორიული პოლიტიკური პროგრამების ნაცვლად მარტივი, მაგრამ ხელშესახები საჩუქრებით ცდილობენ. საქართველო ამ მხრივ გამონაკლისი არ არის, თუმცა როგორც ჩვენს ქვეყანაში ხშირად ხდება, არამალთოზომიერ ქმედებაში მხოლოდ ხელისუფლებასთან დაპირისპირებულ პოლიტიკურ ძალას ადანაშაულებენ. ვინ არღვევს კანონს და ვინ ცდილობს ამორჩეულთა მოსყიდვას? მატრიცაში ამორჩეულთა ლიგის წარმომადგენელი გოგა ხაინდრავა. აღმოჩნდებისთანავე გოგა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან რთული თემა გვაქვს. გვაქვს ერთი სხული კონტროლის პალატის გამუდმებული ბრალდებები ქართული ოცნების მიმართ და მრავალმილიონიანი ჯარიმები. მეორე სხული გვაქვს საჩუქრები, ცხვარი, ღვინო, ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერებისთვის. გვაქვს უამრავი დახურული შეხვედრა, რომელსაც ესწრებიან ხელისუფლების პირველი პირები, მინისტრები, ქალაქის მერები, მინისტრების მომადგილეები, სადაც უბრალოდ არ ვიცით რა ხდება და ესე გამოსული ინფორმაციით გვებულობთ, რომ იყო ალაფურშეტი, მასწავლებლებს თუ მედიკოსებს გაუმასპინძლენ რაღაცით. ვინ არღვევს კანონს რეალურად და რას ნამკვეთ საქმე? პირველ რიგში კეთილი იყოს ჩემი ფეხი, მე პირველად ვარ მეცხრე არქის სტუდიაში და მეთმა წარმატება მოგცეთ, მიუხედავად იმისა, რომ ზეწოლა და ბრძოლა თქვენ წინააღმდეგ და თავისუფალი სიტყვის წინააღმდეგ გაშმაგებული მიდის საქართველოში, მე დარწმუნებული ვარ, რომ ვერც თავისუფალ სიტყვას და ვერც თავისუფალ ნებას და ვერც საქართველოს ხალხის არჩევანს ვერაფერი ვერ შეაჩერებს და დღეს ფიქრობ ეს სახეზეა, ნათელია განსაკუთრებით თბილისის და ქუთაისის მერე. ამიტომ ყველა ის ცდელობა, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, ეს არის სასოწარკვეთილი ადამიანების და სასოწარკვეთილი ადამიანის ხავსზე გამოკიდება. და მე სასოწარკვეთილება 150 მილიონით რომ დაგაჯარიმებენ? ეს დაჯარიმება არ არის, თქვენ იქ ახსენეთ ერთ-ერთი ორგანიზაცია, ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია მოგელაძეს ხელმძღვანელობით, არანაირ კანონთან და წესთან არანაირი შეხება ამ დაწესებულებას არ აქვს. ეს არის ყაჩაღების გაერთიანება, რომელიც ძარცვავს ქართულ მოსახლეობას და დღეს ძირითადი ობიექტი ამ ძარცვის არის ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების ლიდერი, ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად თავდაყირა დააყენა ვითარება საქართველოში, მისი პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩენამ მკვეთრად შეცვალა ძალთა ბალანსი და დღეს აბსოლუტურად ნათელია, რომ ალტერნატივა ამ პოლიტიკურ გაერთიანებას არ აქვს საქართველოში, პოლიტიკური ალტერნატივა. ეხლა 8 წელიწადია ჩვენ ამ საგიჟეთში ვიმყოფებით, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, იმიტომ რომ ის კმედებები, რომელსაც ჩვენ უყურებთ, ის განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს ამ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლები, ნორმალური ადამიანის გაგებით და ნორმალური ადამიანის ხმედებით შეფასება შეუძლებელია, თუ არა შიზოფრენია. მე აი ახლა ფილმს ვაკეთებ და მისი ერთ-ერთი სახელწოდება ვარიანტი არის შიზოფრენია, იმიტომ რომ სხვანაირად იმას, რასაც მომსწრეთ ჩვენ ვიყავით ამ წლების მანძილზე, ვერ დავარქვევ. დღეს ეს შიზოფრენია არის ძალიან გამწვავებულ ვითარებაში, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო აბსოლუტურად ნათლად ხედავს, რომ მიდის პირდაპირი ძარცვა და ყაჩაღობა. თავის დროზე ჩვენ ყველანი მარადიორობის მომსწრე ვიყავით, როდესაც გაძარცვეს გარდაცვლილი ადამიანი, მე ბადრი პატარკაცის გულისხმობდა იმედს და უამრავ სხვა ობიექტს, მაგრამ იმედი ყველაზე ნათელი მაგალითი იყო აი ამ მარადიორობის. და დღეს არის მცდელობა იგივე ხერხებით, ოღონდ ბევრად უფრო, როგორ გითხრათ, ბევრად უფრო კლინიკურ ვითარებაში ამის განხორციელების ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, ვისთვისაც უცნება და საქართველო თანხმედრაში ერთმანეთთან. რა შეიძლება კანონის დარღვევებს? ამორჩეველთა ლიგა არის შექმნილი ზუსტად იმისთვის, რომ თვალი ადევნოს საარჩევნო პროცესის მიმდინარეობას, ხო? არის ნათქვამი, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ ერთი დღე, როდესაც ადამიანი მიდის ყუთთან და აგდებს შიგნით თავის ბილეთს. არჩევნები ეს არის პროცესი, რომელიც ნუ დღევანდელ დღესაც მოიცავს. თუ აკვირდებით თქვენ როგორ მოქმედებს თქვათ ხელისუფლება, მაგალითად სულ ბოლო ინფორმაციაა, რომ მერია სკოლებს ურიცხავს 5-დან 10000-მდე ლარს, რისი მიზანიც არის მასწავლებლების мотиваციის ამაღლება. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ეს არის, მე მასწავლებლების мотиваციის ამაღლების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს და
იმხელ ფასის პირობებში, თქო, დამატებითი 50 ლარი შესაძლოა მართლაც კარგი საჩუქარი იყოს, მაგრამ მასწავლებლების мотиваცია პირველ რიგში მათი პროფესიონალური თავისუფლების, ასე ვთქვათ, ვითარების შექმნა, მათი ღირსების და მათი პიროვნების პატივისცემა, შესაძლებლობა რომ ის ცოდნა და გამოცდილება რომ მათ გააჩნიათ, გადასცენ ახალთაობას, ახალგაზრდა თაობას ბავშვებს და ეს პრაქტიკულად დღეს შაშკინის პირობებში, რომელმაც პირდაპირ გადმოიტანა წესები, რომელიც პენიტენციალურ სისტემაში ძვინვარებს დღეს და ის რაც საქართველოს პენიტენციალურ სისტემაში ხდება, სარკეს ანარეკლისავით არის სასწავლო პროცესებში. უბრალოდ იქ ფორმები და შედეგები უფრო სწრაფია და უფრო მძიმე, მაგრამ გრძელ შედეგს თუ გადავხედავთ იმ დამოკიდებულებაში და იმ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენი შვილები და ჩემ ამ შემთხვევაში ჩემი შვილიშვილი, ჩემი თაობის შვილიშვილები იზრდებიან, ფიქრობ რომ საბოლოო ჯამში შედეგს არანაკლებად მძიმეს მივიღებთ, იმიტომ რომ ეს არის ეს შიზოფრენია. არის თუ არა ეს მოსყიდვა ამ ურჩევლის? თუ ეს აიმე სხვა იმას, რასაც მერაბეშვილი და უგულავა აკეთებენ და რასაც სააკაშვილი ამ წლების განმავლობაში აკეთებს, არის პირდაპირი მოსყიდვა, ეს არის ყველა ნაბიჯზე კანონის დარღვევა. საერთოდ ჩვენ კანონის ჩარჩოებიდან გავედით დიდი ხანია და განსაკუთრებით უკანასკნელი თვეების განმავლობაში არანაირ კანონს, არანაირ კონსტიტუციურ წესს, არანაირ წესს საერთოდ სახელმწიფოებრივი ცხოვრების ის რაც ხდება დღეს საქართველოში არ ექვემდებარება. მე მინდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო, რომელიც სიმართლე გითხრათ, ეს კადრები არის გადაღებული გარკვეულწილად შემთხვევით. უბრალოდ მეცხრე არხის კორესპონდენტი იმყოფებოდა ეგრეთ წოდებულ პირდაპირ ჩართვაზე პრეზიდენტის სასახლესთან და ნუ კამერის ობიექტივში მოხვდა ეს კადრები, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. ეს ამდენი ქალბატონები გახლავთ საბავშვო ბაღების მასწავლებლები, რომლებიც გუშინ ბრძანდებოდნენ სტუმრად პრეზიდენტთან და თითოეულ გამოსვლას, როგორც ნახეთ, ხელში რაღაც პაკეტი უჭერს, ესეთი ლამაზი ღერბით ზევიდან. მე შემთხვევები ვიცი, როდესაც ესეთი პარკებით პრეზიდენტის კაბინეტიდან გამოდიოდნენ დეპუტატები, ოღონდ იქ ძალიან ესეთი მსუყე საჩუქრები იდო რა, თავის დროზე ფული კი და ამის, ასე ვთქვათ, თვითმხელოელებიც არსებობენ და ადამიანებიც, ვინც დაადასტურებენ, როდესაც მარცაჯულება საქართველოში მარცაჯულებას დაემსგავსება და მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანებიც, ვინც ამ პარკებით გამოდიოდნენ, ისინიც დაადასტურებენ, რომ ეს, ასე ვთქვათ, ამ ფაქტებს ადგილი ჰქონდა. ამიტომ მე მახსოვს წინა საპარლამენტო არჩევნების დროს მაჟორიტარად ვიყრიდი კენჭსკრწანისის რაიონში და მაშინ ტელევიზიის საშუალებით გავუშვი ფირი, სადაც პატარა ბავშვები 7-8 წლის ბავშვები, უფრო პატარები, საბავშვო ბაღში უკაცრავად უფრო პატარები უმღეროდნენ ჩემ მოწინააღმდეგეს, ვინც მაშინ იყო, ასე ვთქვათ, ჩემი მოწინააღმდეგე და ეს კადრები გავუშვით ტელევიზორში. დილარი ბიძია გაგვიკეთებს ფანჯრებს, გაგვიყვანს წყალს, გაათფობს ჩვენ სკოლებს და ჩვენ გვიყვარს ჩვენი დილარ ბიძია. ეს კადრები ტელევიზორში იყო ნაჩვენები. მაშინ მივმართე ეთერის მეშვეობით მშობლებს და უთხარი, რომ თქვენ თუ გინდათ, რომ ესეთ პირობებში გაიზარდნენ თქვენი შვილები და აი ესეთი, ასე ვთქვათ, ზნეობის მაგალითები იყოს მათთვის, მაშინ აირჩიეთ დილარ ბიძია და დილარ ბიძია არ აირჩიეს, მართალია, მაგრამ იქ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ დილარ ბიძია შემდეგ გამხდარიყო საქართველოს პარლამენტის დეპუტატი. თუ მაგასაცებული ზნეობაზე მინდა ზუსტად ესეთი ინფორმაცია, დედოფლისწყარო სათნოების სახლის ბენეფიციარებს აიძულებენ სადილის სანაცვლოდ ხმა ნაციონალურ მოძრაობას მისცე. თუ გაგიგიათ ესეთი რა. მე უარესი რამების გამიგია, ეხლა მე ფიქრობ, რომ დღეს დაფარული არა საერთოდ დაფარული არაფერი არ არის, რომ არ გაცხადდეს სახარებაში წერია ეს. მე დარწმუნებული ვარ, მე უსმენდი პირველ ნაწილს თქვენი გადაცემის ბატონ რობიკოსთან და მინდა გითხრათ, რომ საპირისპირო განწყობა მაქვს აბსოლუტურად, მე კარგად დიდი გამოცდილება მაქვს და კარგად გრძნობ და ვიცი საზოგადოების განწყობა. დღეს სასოწარკვეთის პერიოდი არ არის, მე როგორც არასდროს, ასე ვთქვათ, დარწმუნებული ვარ ჩვენი ხალხის წარმატებაში და გამარჯვებაში, მე ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად ნათელია. ბუნებრივია, რომ ჩვენ უნდა ველოდოთ ყველაზე უარეს გამოვლინებებს, აი ამ ბოროტების, რომლის მომსწრენი ვართ ჩვენ და რომელმაც დაიბუდა და პრაქტიკულად უზურპაცია განახორციელა
ძალაუფლების და არანაირად ასე ვთქვათ არ ეშვება მას, მაგრამ ეს არის განწირული მცდელობა, იმიტომ რომ ხალხის ნებას წინ ვერაფერი ვერ აღუდგება და მე ვფიქრობ რომ საკმარისი ეს ორი დღე საკმარისი იყო, მაგრამ მინდა დაგარწმუნდოთ რომ ოზურგეთშიც, ბათუმშიც, თელავშიც, ზუგდიდშიც, იქ სადაც წინა საარჩევნო ბატალიების მომსწრენი გავხდებით, აბსოლუტურად იდენტური სურათი იქნება და ეს იქნება აღმავალი სურათი და არა დაღმავალი. ეხლა დაღმავალი არის სააკაშვილი. ეს ხელისუფლება არ არის ესე, მოდი ესე ვთქვათ, უმოქმედო არ არის. კიდე ერთ ვიდეოს გაჩვენებთ, ეს არის გორი. გორში მასშტაბლებს ხვდებიან, ძალიან უცნაურია, მაგრამ შინაგან საქმეთა მინისტრი ხვდება მასშტაბლებს, ესეთი დახურული კონფიდენციალური შეხვედრაა, სამწუხაროდ შიგნით როგორც ყოველთვის ჟურნალისტები არ დაუშვეს და რთული გასაგებია რაზეა საუბარი. აი უბრალოდ ვიდეო შეგვიძლია ვნახოთ. აი ეს კალბატონები ამ შემთხვევაში ესენი არიან გორის სკოლების მასწავლებლები, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. ხელისუფლება იბარებს ამ შეხვედრებზე, რაზე საუბრობენ? ჩვენ გვაქვს რაღაც ფრაგმენტული მონაცემები, ანუ როდესაც გამოდიან შეხვედრიდან ზოგიერთი მათგანი რაღაცას ამბობს. სხვადასხვა ის ძალიან საინტერესოა, ზოგი ამბობს რომ ეს არის უბრალოდ შეხვედრა იყო, ზოგი ამბობს რომ საუბრობდნენ წარმატებებზე, ზოგი აცხადებს რომ საუბრობდნენ წინა საარჩევნო რაღაც დაპირებებზე და ასე შემდეგ. რა ხდება? ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, როდესაც ღმერთების პაროდიები ოლიმპიდან ჩამოდიან და მერაბიშვილი ყოველთვის ღმერთის პაროდია იყო საქართველოში და ჩამოდიან და რომელი ღმერთის? Ну, რომელი ღმერთი? ამას პირდაპირ ეთერში არ მინდა ამის თქმა, ეხლა მე ვფიქრობ, ყველა მიხვდება რაზეა ლაპარაკი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დამახასიათებელი აი ამ ვითარებისთვის სააკაშვილის რეჟიმისთვის ვაქხია რა, ვაქხანალის ასე ვთქვათ დიდოსტატი და ფუძემდებელი კაცობრიობაში. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ძალიან უჭირთ, იმიტომ რომ თვით მერაბიშვილი თუ იწყებს ხალხთან შეხვედრებს, ეს იმაზე მეტყველებს, რომ იქ აღარ დარჩა არანაირი ავტორიტეტი და უბრალოდ ეს რკინის კაცი, ეს ხერხემალი საქართველოსი იქამდე მივიდა საქმე, რომ თვითონ დადის კარდა-კარდა, ცდილობს რომ იმ ადამიანების გული მოიგოს ან დააფრთხოს. ნინა გითხრათ, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ აი ამ შეხვედრას, კონკრეტულად ამ შეხვედრაზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი, მისცა კვალიფიკაცია, რომ ეს არის ზუსტად საარჩევნო, წინა საარჩევნო გარემოში ამორჩეულთა მოსყიდვის ცდელობა, რადგან არავინ არ მალავს, რომ იქ იმართება რაღაც ალაფურშეტები, ბაქანალიები არ, ალაფურშეტები მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში. ბაქანალიები ბობოყვაჩში იმართება, იმართება შუშის სასახლეში და ასე შემდეგ. ამასაც ადგილი აქვს, უბრალოდ თქვენ ბათუმში გახსოვთ ერთ-ერთი ბაქანალი, შედეგად დაზიანდა ჟურნალისტი მომღერალი, ერთ-ერთი მინისტრი ფეხმოტეხილი იყო, ასე რომ ბაქანალიები საკმარისად არის ამ თავღრილობაში, რასაც სააკაშვილი წარმოადგენს, მაგრამ საქმე ამაში არ არის რა. ეს გავლილი ეტაპია საქართველოსთვის, მე დარწმუნებული ვარ ამაში და ყველაფერი ეს მეტყველებს აბსოლუტურ კრახზე ნაციონალური მოძრაობის, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ყველამ ყველაფერი მშვენივრად იცის. ეხლა ჩვენ როგორც ყოველთვის მიგვაჩვიეს იმეც საიდანღაც, რომ ვიღაც ბიძიები და დეიდები სადღაც არსებობენ, რომელიც ჩვენ ბედს გადაწყვეტენ. ჩვენ ბედს ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, ჩვენი ხალხი გადაწყვიტავს. ეს ბედი გადაწყდება ოქტომბერში არჩევნებზე და მე არც ერთი წუთი არ მეპარება ეჭვი რა შედეგიც იქნება. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რას ფიქრობს კალბატონი კლინტონი, რა ნაბიჯებს გადადგავს. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი ნაბიჯი საქართველოსთან მიმართებაში ის იქნება თუ სხვა ქვეყანასთან მიმართებაში აისახება ამერიკის იმიჯზე, აისახება ამერიკისადმი დამოკიდებულებაზე, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა, დღეს ლუპაში აი ლუპით უმზერენ იმას, თუ რა ხდება აქ, იმიტომ რომ სააკაშვილი იყო ამერიკული პროექტი, ყველას ესმის, რომ ეს პროექტი ჩამოიშალა და რეალურად გაცანტერდა, არანაირი ასე ვთქვათ შედეგი არ მოიტანა იმ უარყოფითი შედეგის გარდა და ეს ამერიკის პოლიტიკაზეც აისახა მსოფლიო მასშტაბით, იმიტომ რომ ყველას კარგად ესმის, რომ ფავორიტები, როდესაც ესეთი გაპიარებული ფავორიტები, როგორიც არის მიხეილ სააკაშვილი,
ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისთვის, მე ობამას ადმინისტრაციაზე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გავლენები რესპუბლიკური ადმინისტრაციის ძალიან ძლიერია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ლობისტების ჯგუფები და ის უამრავი ფული, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ისიც გარკვეულწილად მოსყიდვა, რაც ამერიკაში ხდება და განსხვავებით კერძო პირებისგან, ეს სახელმწიფო ფულით მოსყიდვა, ყველა ჩვენთაგან ეს ფულით მოსყიდვა, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ის მილიონები, ათეულობით მილიონი, რომელიც იხარჯება იმისთვის, რომ რაღაც შეანარჩუნებინო ამ გვამს სიცოცხლის სახე მსოფლიო პოლიტიკურ ასპარეზზე, ეს ყველაფერი ჩვენი ფულით ხდება. და ეს, რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იმასთან შედარებით, რა სახელმწიფო დანაშაულებებიც აქვს ჩადენილი მერაბეშვილს, ადეიშვილს, სააკაშვილს, ეს არის ძალიან უმნიშვნელო ეპიზოდები იმ საქმეში, რომელიც აუცილებლად დადგება დღის წესრიგში საქართველოში. ამასთან დაკავშირებით გამოძიება ჩატარდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ უმკაცრესად დაეჯებიან ეს ადამიანები. და ისევ ვიმეორებ, ეს სახელმწიფო დანაშაულის მოსყიდვა ძალიან მძიმე დანაშაულია, მაგრამ ის, რაც სააკაშვილს და მერაბიშვილს, ადეიშვილს და მთელ ამ ჯგუფს ჩადენილი აქ ამ წლების მანძილზე, ბევრად უფრო მძიმე დანაშაულია და ბევრად უფრო მძიმე პასუხისგებლობა დაეკისრება. ბატონო, თქვენ ძალიან და მე გიჭირთ ამაში მხარს, ჩვენი საქმე ჩვენით უნდა გავაკეთოთ, ანუ თავისთავად ესეა. ვაკეთებთ კიდეც. არავინ არ გააკეთებს ჩვენს მოსასწორებლად არავის ფერს, მაგრამ რადგან უცხოელებზე ჩამოვარდა და საუბარი დაიწყო პარლამენტმა, უკვე სხვა თემაზეც მინდა გადავიდე, ცოტა დრო დაგვრჩა. დაიწყო უკვე პარლამენტმა განხილვა საარჩევნო კოდექსის ცვლილებებისა, რომელიც უკავშირდება უცხოელ დამკვირვებლებს. და გარკვეულ ცვლილებებს შეეხო. საკმაოდ ისეთი ზოგადი ფრაზებით არის ჯერჯერობით ეს საკანონმდებლო ინიციატივა წარმოდგენილი, რომ დამკვირვებლები პატრის უნდა ცნენ საქართველოს სუვერენიტეტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა არის გარკვეული მოსაზრება, რომ ეს არის ცდელობა შეიზღუდოს რეალურად დამკვირვებლების ჩამოყვანა არჩევნებზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი ძალიან სერიოზული არგუმენტი გვაქვს, ეს არის სააკაშვილის თვითაღიარებები. სააკაშვილი, როგორც წესი, ყველა იმ კითხვის ნიშანს, რომელიც ამა თუ იმ უკანონო ქმედებასთან დაკავშირებით დგება დღის წესრიგში საზოგადოებაში, თვითონ ცემს ხოლმე პასუხს და როგორც წესი დადებით პასუხს. მან განაცხადა კიდეც იმის შესახებ, რომ არიან ამ ისინი დამკვირვებლები კარგები და ცუდები, არიან ასე ვთქვათ ლოიალურები მისდამი და მის რეჟიმისადმი და არიან სამართლიანები და ასე შემდეგ. ეს არ არის მარტო უცხოელი დამკვირვებლების ბლოკირების მცდელობა, ეს არის იმ ორგანიზაციების მცდელობა, რომელიც ქვეყნის შიგნით მუშაობენ და ესეთი არასამთავრობო ორგანიზაციები ჩვენ არაერთი ვიცით, რომელიც ძალიან წესიერად, სინდისიერად ემსახურებიან საკუთარ ხალხს და ემსახურებიან არჩევნების წესიერებას, არჩევნების კანონიერებას. ამიტომ პირველ რიგში მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს შიდა, ასე ვთქვათ, ბაზრისკენ იქნება მიმართული და არა უცხოეთისკენ, იმიტომ რომ მათ ხელი არ მიუწვდებათ იმაზე, თუ რა ვინ იქნებიან გამოგზავნილი ევროკავშირიდან თუ საერთაშორისო ადამიანებს. რუს დამკვირვებლებს ალბათ არ დაუშვებენ, იმიტომ რომ რუსეთის სახელმწიფო. ახლა მე ვფიქრობ, რომ რუსი დამკვირვებლები საქართველოში მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, დიდი ენთუზიაზმით არავინ არ შეხვდება, იმიტომ რომ დღეს ის პროცესები, რომელიც თვითონ რუსეთში მიმდინარეობს, მათ ყურადღების ცენტრში უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ რუსეთ საქართველოსთვის არ უნდა ეცალოს და ყოველ შემთხვევაში მათი დამოკიდებულება არჩევნებისადმი და იმ პროცესებისადმი, რომელიც არჩევნებს თან ერთვის, იქ ბევრად უფრო მეტ კითხვის ნიშანს ბადებს, ვიდრე აქ მათთვის, თორე ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ. ამიტომ აქ რუსეთ თი არ არის მთავარი და საერთოდ ნაკლებ მნიშვნელოვანი. ბლოკირება იწყება რაღაც. ბლოკირება იწყება ყველაფრის. ეხლა შეეცდებიან ყველანაირად შეზღუდონ, ისევე როგორც პრესა ზღუდავენ და თავისუფალი სიტყვის გავრცელება ზღუდავენ, ისევე შეეცდებიან შეზღუდონ ყველაფერი სიმართლე, რაც კი შეიძლება, რამაც შეიძლება თავი მოიყაროს აი ამ აბსოლუტურად უკანონო ქმედებების გარშემო, რაც დღეს საქართველოში ხდება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ძიმე შეცდომებს უშვებს სააკაშვილი და ყოველდღურად უშვებს ამ შეცდომებს. ეხლა მოგელაძეს დაწესებულება, მე ვფიქრობ, რომ ეს მაგალითი იქნება მსოფლიოში უკანონობის, ძალადობის და ყაჩაღობის, პირდაპირი ყაჩაღობის, და ის ძალიან სერიოზული განხილვის საგანი გახდება. საქმე იმაშია, რომ მე დავიწყე ამაზე საუბარი, ჩვენ ძალიან სწრაფად და მყისიერად ველოდებით ხოლმე რაღაც შეფასებებს,
რაღაც პასუხებს, რაღაც განცხადებებს და რაღაც ქმედებებს. ეს არ არის, იმიტომ რომ სოციო პოლიტიკური კონიუნქტურა ეს სწრაფად პასუხებს არცემს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ შემოდგომისთვის ყველაფერი ეს დაგროვდება და იმდემად მძიმე იქნება, რომ რეალურად მე მაგალითად ვთვლი, რომ სააკაშვილი საერთო თარჩევნებამდე ვერ მიაღწევს. ჩემს აზრით, თუ ესე გაგძელდა ის რაც ხდება, ეს ვახხანალია, თუ გაგძელდა, ის უბრალოდ ვერ მივა არჩევნებამდე, ნუ ნაციონალურ მოძრაობაზე ლაპარაკი ზედმეტია. ძალიან დიდი მადლობა გოგა ხაინდრავა, ამ ჩვენთა ლიგის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი, დაველოდოთ მასში შემოდგომას, ნახოთ რა დამწიფ როგორ დამწიფდება. დამწიფდება და რას დავითვლით. კარგად დამწიფდება. კარგი ბატონო.